გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა დოქტორობთ ჩვენს პრესკლუბში. საუბარი დავიწყოთ კონგრესმენების და სენატორების წერილების თემით. დღესაც ორი სენატორის საკმაოდ კრიტიკული წერილი გავრცელდა და რაღაცა ის აღსავით წამოვიდა ეს განცხადებები ამერიკიდან. თქვენი შეფასება როგორი არის ამ განცხადებების მიმართ და საქართველოს ხელისუფლების რეაქცია როგორი უნდა იყოს და ასევე ის განცხადებებით რომ შეაფასოთ რაც კეთდება, რაც გააკეთეს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენი მეგობრების სტრატეგიული პარტნიორების კრიტიკა ყოველთვის ყურადღებას აღებია, მაგრამ გააჩნია ეს კრიტიკა რა ინფორმაციას ეფუძნება, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ არაერთ წერილში იყო არაზუსტი ფაქტები, დამახინჯებული იყო ზოგჯერ რეალობას, არ იყო ბოლომდე ნათქვამი სიმართლე. და ასევე ჩვენ ვნახეთ, რომ სამწუხაროდ და ეს ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც აღნიშნეს, სამწუხაროდ არ არის ნახსენები ოკუპაციის უმწვავესი თემა, რომელიც საქართველოს ცხოვრობს უკვე, ხო, რამდენიმე წელია უკვე 10 წლეულები. ასე რომ აქ კიდე დავინახეთ ჩვენ ძალიან კაფიოთ, რომ ქართული ოცნების საგარეო პიარი არის საკმაოდ ხარვეზიანი, თავადაც აღიარებენ ამას პარტიის ლიდერები და საჭიროებს გამოსწორებას. ჩვენ ასევე დავინახეთ რამდენიმე თვით ადრე 2019 ოქტომბერში მე ვიყავი პირველი, ვინც დავინახე ეს საჯარო სივრცეში ამერიკის, რომ ნაციონალურ მოძრაობამ დაარეგისტრირა თავისი ლობისტური, უბრალოდ ლობისტურმა კომპანიამ დაარეგისტრირა ნაციონალური მოძრაობა. ეს კომპანია არის Orion Strategies, რომლის ხელმძღვანელი არის ბატონ შენემანი. ბატონ შენემანი ასევე არის IRI-ის სათავო ოფისის ვიცე-თავმჯდომარე. როდესაც ეს ამბავი აქ საქართველოს მედია სივრცეში ასე ვთქვათ, ფართოდ გაშუქდა, მე რეთქვა ბატონმა შენემანმა, რომ ჩამოცილდება IRI-ის საქართველოს პორტფოლიოს. გასაგებია. თუმცა აღარ უნდა ითქვას, რომ Orion Strategies 2004-დან 2012-მდე იყო საქართველოს მთავრობის ლობისტი. რაც შეეხება ლობისტებს, ლობისტები ქართულ ოცნებასაც ყავდა ამერიკაში 2012-ის მერეც, მაგრამ სამწუხაროდ ჩანს, რომ ასე ახლა არ ხდება. ლობისტობა ამერიკაში არის აბსოლუტურად ლეგალური და ეს 1928 წლიდან თუ არ ცდები, ეს არის აუცილებელი, თუ უცხო მთავრობას ან პარტიას უწევ რეკლამირებას, ასე ვთქვათ, პროპაგანდას თუ პრომოუშენს, ეს უნდა დაარეგისტრირო ფინანსურათაც და ლეგალურათაც. ეს ყველაფერი ჩანს, უყურეთ მარტივი მაგალითი იაპონიას. რა პრობლემები აქვს ამერიკასთან? არანაირი, ხო, პირიქით, სტრატეგიული პარტნიორია და ამერიკული ბაზები არის იაპონიაში. ზუსტად იაპონიის მთავრობა 2017-18 წლებში დაიქირავა იგივე კომპანია Orion Strategies, ხო? ასე რომ, ასე აბაშ პრობლემას ვერ ხედავ, პრობლემას ხედავ იმაში, რომ ქართული ოცნების საგარეო PR, ასე ვთქვათ, ვექტორი საკმაოდ ხარვეზიანია და პასუხისგებლობას ვაკისრებ იმ ადამიანებსაც, რომლებმაც ამას წინა დატოვეს უმრავლესობა და რომლებიც პასუხისგებელნი იყვნენ ზუსტად საგარეო კონტაქტებზე ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან. ანუ ქართულმა ოცნებამ სწორად ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს, თქვენი საუბრიდან გამომდინარე ეს გამოდის, ხო, თქვენი საუბრიდან, და უნდა ქონდეს უფრო მეტი კომუნიკაცია დასავლეთ პარტნიორებთან, კონკრეტულად შტატებში კონგრესმენებთან და სენატორებთან. და ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებს როგორ აფასებთ ამასთან დაკავშირებით? საკმაოდ ადეკვატური განცხადებებია, კარგია რომ აღიარებენ თავიანთ შეცდომებსაც, რომ ხარვეზები აქვთ კომუნიკაციაში და კარგია რომ მზად არიან ჩვენს მეგობრებთან დასხდნენ და უფრო ინტენსიურად და სიღრმისეულად განიხილონ არსებული გამოწვევები, არსებული მიღწევები და სამომავლო გეგმები. სამსებით ადეკვატურია, მაგრამ მე განვიხილავ ჩემმა კოლეგამ ერთმა, ნიკოლოზ მეტრეველმა კარგად თქვა, ეს პროვინციული კომპლექსები აქვს ზოგ-ზოგი ერთს დესტრუქციულ რევანშისტულ ოპოზიციაში, რომ აი კონგრესმენმა თქვა, წერეთელმა დაგვიბარა. გასაგებია, ყურადღებას აღებია, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, უნდა დავსვით კომუნიკაცია რა არის, ანუ
კონფლიქტი როდის ხდება ხოლმე, როდესაც ხარებს შორის არის დამახინჯებული კომუნიკაცია. როდესაც კომუნიკაცია გამოსწორდება, დემოკრატია სამეთარი კომუნიკაცია მუდმივად უნდა დააპგრეიდო და დააპდეითო და უნდა გამოასწორო. როდესაც გამოსწორდება ხარებს შორის, შემდეგ არის უკვე ურთიერთ გაგება. მარტივია ეს საკითხი, სწავლება უნივერსიტეტებში. კიდევ ერთ ძალიან ხმაური ათასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, რაც ამ დღეებში განიხილება. შესაძლო ვიზიტი რუსეთის დელეგაციის და ლავროვის. ოპოზიციაზე საუბრობს გავრილოვი ორი შეიძლება იყოს და შეიძლება განმეორდეს და აი როგორ უნდა გადაიჭრას ეს დილემა, ლავროვის ვიზიტის დილემა თქვენი მოსაზრებით და როგორ ხედავთ ამ შემთხვევაში მორენების განვითარებას, ანუ თუ ხედავთ პრობლემას ამაში, რომ დიახ, კარგი სიტყვა არის დილემა, trade-off-ის შეიძლება ვახსენოთ. ერთი მხრივ ჩვენმა შევასრულოთ ჩვენი ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები ევროპის საბჭოსთან, იმიტომ რომ არ დაგვეკისრო შემდგომში სანქციები. შეიძლება სანქციები იყოს მკაცრი, თქვა წერობა შეგვიწყვით კონდროებით, როგორც რუსეთ შეუწყვიტეს და ისევ დააბრუნეს, შეიძლება სხვა რაღაცა იყოს. აი იმ ქრისტიანული ორგანიზაციის შემთხვევაში შეიძლებოდა, ახსენეს რამდენიმე პოლიტიკოსმა, შეიძლებოდა რომ საერთოდ გადაგვედო გავრილოვის და საერთოდ ეს ივენთი საქართველოს თბილისში და იმ ორგანიზაციის სანქციებს როგორმე ავიტანდით მარტივად. აი ახლა ევროპის საბჭოს სანქციების ასე ვთქვათ ბეჭებზე ატანა საკმაოდ რთული იქნება. მე ვფიქრობ რომ კარგი იქნება თუ საქართველო ოკუპაციის შესახებ კანონსაც დაიცავს და რაც ნახებ ზატყოფნა საჯარო რომ პრემიერ-მინისტრო გახარია ბუშინეს თქვა რომ კანონიდან არ გადაუხვევთ, შეიძლება გარკვეული კომუნიკაცია იყოს მოსკოვთან, რუსეთის დელეგაციასთან და თქვათ ლავროვი თუ არა მისი მოადგილე ჩამოვიდეს საქართველოში როგორც ოფიციალურ პირ, რომელსაც არ აქვს დარღვეული ეს კანონი. ანუ შესაძლებელია ყველაფერი დიპლომატიაში და სწორ დროულ კომუნიკაციაში. და აქვე გავრილოვის განცხადებაზეც მინდა კითხოთ, გუშინ გამოეხმაურა ლაურა თავამიძურაბიშვილის განცხადებაზე თქვა, რომ ჩანს, რომ საქართველო რუსეთთან ურთიერთობების მოგვარებისთვის მზად არისო. ეს დაუკავშირა სწორედ ზურაბიშვილის განცხადებას და რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? ფაქტი ის არის, რომ გავრილოვის გვარი და სახელი ქართულ პოლიტიკაში უფრო აქტუალურია ვიდრე რუსეთში, ხო? ის ეს ერთ-ერთი რიგითი დეპუტატია კომუნისტური პარტიიდან, რომელმაც სახელი გაითქვა საქართველოში ივნისის შემდეგ და გავრილოვი გონიათ ლავროვიც და კრემლის ადმინისტრაციის უფროსიც, ხო? ის რომ თქვა ჩვენ ოკუპატ ქვეყანასთან დაძაბულობა, ურთიერთობა და გვინდა მშვიდობით გადავწყვიტოთ და მშვიდობით რომ გადავწყვიტოთ საჭიროა მოლაპარაკება, ამაში ცუდი არაფერი არ არის. ჩვენ შეიძლება მივდიოთ თქვათ უკრაინის მაგალითს, ხედავთ ხომ ზელენსკისა და პუტინის მოლაპარაკებების შედეგად უცხოელი პარტნიორების ჩართულობით ბევრი საკითხი გადაწყდა უკვე, ხო? და წინ მიიწევენ დეესკალაციაში და მშვიდობიან ასე ვთქვათ პროცესების განვითარებაში. ამაში ცუდი არაფერი არ არის. თუმცა ერთის ხაზგასმა მინდა გავრილოვი არის კი არა, უფრო სწორედ რუსი ექსპერტები საკმაოდ შეშფოთებით წერენ უკვე რომ ამერიკის ახალი ელჩი კერი დეგნანი იმისთვის არის ჩამოსული საქართველოში რომ კიდევ უფრო გააქტიუროს სამხედრო თანამშრომლობა ამერიკასა და საქართველოს შორის. ამ დროს ჩვენი დესტრუქციული რევანშისტი ოპოზიციონერები ამბობენ რომ საქართველო ამერიკის რადარებზე არ ჩანს, ამერიკა გვამუნათებს და ასე შემდეგ. ხედავთ როგორი ორი პარალელური რეალობა თუ რეალობის შექმნის ცდელობა არის. ასე რომ შევაჯამოთ ჩემი პასუხი, ორმხრივი ურთიერთობის ნორმალიზაციისკენ გადადგმული ნებისმიერი ნაბიჯი ჩვენი დასავლელი პარტნიორების მონაწილეობით აბსოლუტურად მისასალმებელია და აუცილებელიც და დროულიც არის. ასე რომ მინდა გითხოთ იმ პოლიტიკურ შესახებ, რომელიც ისევ არსებობს და ეს საარჩევნო სისტემას ეხება. 4 თებერვალს დაანონსა უკვე ოფიციალური აქცია. ვიცით, რომ ხელისუფლება არის თავის პოზიციაზე მყარად დგას და ამბობს, რომ 150-ზე თუ ამ შემოთავაზებაზე არ წამოვა ოპოზიცია, მაშინ არსებული სისტემით ჩატარდება არჩევნები და ასევე ველოდებით მორი გრაუნდს კონსულტაციებისას. როგორ ხედავთ მოვლენების განვითარებას და თუ ხედავთ იმის ალბათობას, რომ რაღაცნაირად შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა, პრობლემა ცოტა ისეთი სიტუაცია, რომ აი გამოვიდეს ამ დაძაბულობიდან?
უყურეთ, აი როცა ის კონგრესმენები ვახსენე და დამახინჯებული ინფორმაცია, ხო, ბოლო გამოსვლა ჰქონდა კონგრესმენ ოლსონს, რომელიც არის ფრონტერას პირდაპირი ლობისტი და მას ამაში უხდი ამ ფულს და ეს ჩანს ამერიკულ საჯარო სივრცეში, ინტერნეტში. იმან თქვა ბატონმა ოლსონმა, რომ არალეგიტიმური საარჩევნო სისტემა არის საქართველოში. როგორ არის ეს? როგორი დიდი ტყუილი არის ეს და ხო, ნებისმიერი საარჩევნო სისტემა არის ლეგიტიმური, უბრალოდ გემოვნების საკითხია, ხო, რომელსაც აირჩევს საზოგადოების უმრავლესობა. ჩვენ ვხედავთ, რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი საერთოდ ინდიფერენტულია ამ საარჩევნო სისტემებთან დაკავშირებით. გერმანული იქნება, ავღანური, ამერიკული თუ მაჟორიტარული, ავსტრალიური, არ აქვს მაგას არანაირი მნიშვნელობა, ხო? არ გამოდის საზოგადოების ხარდაჭერა, უყურეთ, მართველი პარტია ზუსტად ასე მოქმედებს. უყურებს საზოგადოების განწყობებს, შესაბამისად, ვთქვათ, მოქმედებს. მან შესთავაზა ერთ-ერთი ვერსია. ოპოზიციისთვის ეს მიუღებელია. შესაძლოა არ გამოვრიცხავ, კიდე სხვა რაღაცაც გამოვიდეს, ხო? პლანზე თქვენ, იმიტომ რომ იქ არიან ფასილიტატორები, მსხვილები და მათ შეუძლიათ, ვთქვათ, რაღაცა კომპრომისული ვარიანტისკენ წასვლა. ნახოთ, როგორ წავა, მაგრამ ის, რომ აუცილებელია მხარეებს შორის ჭერქვეშ მაგიდასთან საუბარი და არა გარეთ წივილ-კივილი და ბოქლომები და ჯაჭვებით და რაღაცა ხჩოლავი, რაღაცა აირები, ცირბილი, ეს დაუშვებელია. აუცილებელია კონსტრუქციული დიალოგი მაგიდასთან. იგივე და თქვენ როგორ ახსენეთ აი ამ 150-ს? ანუ რამდენად შეიძლება იყოს ეს адекватური. ჩემი პირადი შეფასება იქნება რასაკვირველია სუბიექტური და ერთი ადამიანის, ხო, მე ვიბაჩია, რომ ადეკვატურია, მაგრამ საქართველოში პრობლემა რა გვაქვს იცით? იქიდან გამომდინარე, თქვა, აი არ ვატარებთ პლებისციტებს, ხო? როდესაც აუცილებელია, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილის აზრი გავიგოთ, ასევე არ ვატარებთ რეგულარულ სოციოლოგიურ კვლევებს. ა ბიზნესი, როდესაც სოციალურ პასუხისგებლობაზეა ლაპარაკი, ბიზნესები ხო წირავენ გარკვეულ პარტიებს, თანხებს, ხო, რატომ არაკეთებენ ბიზნესები, რომ შესწირონ ჩვენ ნიჭიერ მეცნიერებს, სოციოლოგებს, შეიქმნას რაღაცა ჯგუფები, რომლებიც რეგულარულ კვლევებს შემოგთავაზებენ და გვეთქვენ მოსახლეობის განწყობები ამა თუ იმ აქტუალურ თემაზე. სამწუხაროდ ასე არ არის. NDI-ს და IRI-ს კვლევების შედეგები ვაცდენია, არჩევნების შედეგებს, ასე უკრაინაში არ არის. 2-3%-ით არის აცდენილი. რატომ იცით? უკრაინაში 15-მდე სოციოლოგიური კვლევა ქვეყნდება რეგულარულად. აქ კიდე ისინი მონოპოლისტები არიან და უკეთებს ამ კვლევებს CRRC, რომელიც არის ტენდენციური, რომელიც არის პარტიული ოპოზიციური გავლენები. შედეგიც სახეზეა. მოსახლეობა მასხარათი გდებს ამ შედეგებს, რაც შეიძლება სამწუხაროა და ბევრისთვის, იმიტომ რომ NDI-ს და IRI-ს ბევრი გაუკეთებია საქართველოს დემოკრატიისთვის.